ქვემო ქართლის რეგიონში ინფრასტრუქტურული პროექტები აქტიურად მიმდინარეობს. საგზაო ინფრასტრუქტურული პროექტები გარდაბნის მუნიციპალიტეტში აქტიურ ფაზაშია. შიდა გზების მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოების 60% სოფელ ახთაკლიაში უკვე დასრულებულია. სოფელში სარეაბილიტაციო სამუშაოების დასრულების შემდეგ ინფრასტრუქტურული პროექტის ფარგლებში 5 კილომეტრი გზა მოეწყობა. სამუშაოები 2022 წლის ოქტომბერში დაიწყო და 2023 წლის აპრილში დასრულდება. მიმდინარეობს აქტიურად გზის დაგების სამუშაოები გარდა ამ სოფლისა, გარდა ამ მუნიციპალიტეტის სხვადასხვა სოფლებში ხდება როგორც ადგილობრივი ბიუჯეტით, ასევე მუნიციპალური განვითარების ფონდით დაფინანსება. წელს 42 მილიონიდან გარდაბნის მუნიციპალიტეტმა დაახლოებით 7 მილიონი გამოიყენა ინფრასტრუქტურულ პროექტებში. საკმაოდ კარგი მაჩვენებელია გამომდინარე იქიდან, რომ გზების ინფრასტრუქტურა უსწრებს, ლიდერი არის მოთხოვნაში, მოსახლეობაში, ყველა სხვა პროექტებთან. სამუშაოები მიმდინარეობს აქტიურ ფაზაში, ტენდერით გათვალისწინებული პირობების დაცვით და ძალიან მალე მოსახლეობა ისარგებლებს სრულად განახლებული საგზაო ინფრასტრუქტურით.